ოღონ დილით ამოდივარ, თავს ვალდებულად ვთვლი, რომ ამოვიდე აქ და თეფილი მაგ დავიდო. აქ აკვირობთ დილის როცა. სახში შეიძლება ლოცონო. საქართველოში უძველეს სინაგოგას ახლა მხოლოდ ერთი მლოცველი ჰყავს. ახალციხეში დარჩენილი სამი ებრაელი მაცხოვრებლიდან ის ერთ-ერთია. 13 წლის მამაკაცი, როცა 13 წლის ხდება, მშობელი ვალდებულია, რომ თეფილიმი დაადოს. ანუ გაუკეთოს თეფილიმი. და 13 წლიდან სიკვდილის ბოლომდე აუცილებლად ყოველ დღეს, ყოველ დილით წაიკითხოს, მაგ სპეციალურ ცებია თეფილებზე, მან წაიკითხოს და შაბათი და დღესასწაულების გარდა ყოველ დღე. სინაგოგას, რომელიც 1953 წლის წინ მისმა წინაპრებმა რაბადის დასახლებაში ააშენეს, 1995 წლიდან უვლის. იმ პერიოდში ახალციხეში მცხოვრები 150,000-მდე ებრაელი შეიკრიბა და არჩევნების წესით ებრაელთა საზოგადოების თავმჯდომარედ აირჩიეს. მას შემდეგ წლები გავიდა და მათი უმრავლესობა ისრაელში საკუთარ სამშობლოში დაბრუნდა. მოგონებები წარსულსა და ებრაულ დღესასწაულებზე მისთვის უძვირფასესია. 1863-ში აშენდა სინაგოგა. აქ ვერ ვეტეოდით. მე ბავშვი ჩემ ბავშვობა, როცა დახსენდი კი. დასაჯდომი ადგილი არ იყო აქ. ახსოვს დღესასწაულები, მაგალითად, როგორ სხვა აურა იყო, მაგალითად, როცა ხალხი ბევრი იყვნენ, აურა სხვა იყო. ხო, ახლა იყო ახალი წელი, როცა ზეიმები იყო. იყო სიმხატურას ვეძახდი თორის მიღების დღესასწაული, როცა მაშინ მუსიკა იყო, მოყავდათ მუსიკანტები ეზოში, ცევკავდნენ, თამაშობდნენ, ერთობოდნენ. თუ დავივიწყე იერუსალიმი, დავიწყებულიყო ჩემი მარჯვენა. ეს ფიცი ებრაელებს სამშობლოში დაბრუნებისკენ მოუწოდებს, თუმცა არიან ისინიც, ვინ საქართველოდან ისრაელში დაბრუნება ვეღარ შეძლო. მათ ვინაობა სინაგოგის ძველ, უკვე გაცრეცილ რვეულში მკაფიოდ იკითხება. მასში პირველი ჩანაწერი 1963 წელს, ბოლო კი 2015 წლის სექტემბრის თვით თარიღდება. შაშანდამდე 8 ადამიანი ვიყავით, მე 5 გარდაიცვალა. ხუთი ადამიანი გარდაიცვალა, დავრჩით სამი. 1960 წელს დაიწყო პირველი წასვლა. 71 წელში წავიდა პირველი ოჯახი და 2004 წელს უკვე ფაქტიურად დაცარიელდა ახალციხე. წლების განმავლობაში ამ სინაგოგაში სალოცავად 400-მდე ადგილობრივი იკრიბებოდა. მათ საკუთარი ადგილი გვარების მიხედვით ჰქონდათ განაწილებული, თუმცა 90-იანი წლებიდან აქ საერთო ლოცვა აღარ შესრულებულა. ეს იმიტომ, რომ ლოცვისთვის საჭირო რაოდენობის მამაკაცი ახალციხეში არ დარჩა. ახლა ერისთვის ლოცვა მაშინ სრულდება, როცა უძველეს სინაგოგას ტურისტები ისრაელიდან სტუმრობენ. როცა 10 მამაკაცი არ არის, მარტო ლოცულობ, ისეთ ჩამოკლებით ლოცულობ, სრულ ლოცვას ვერ ატარებ. როცა ტურისტები ჩამ მაგალითად ჩარშენ, დღე არ გაგვიცდენია, რომ შუა დღეს ლოცვა არ გველოს. დღე არ გაცდენია, ყოველ დღე თითქმის ლოცულობთ. მაგრამ ვერ გავიდა და ჩამოვიდა საქართველოში, გამოეკცა რუსეთი. სინაგოგის მოვლა და მისი სიყვარული მამამ ჩაუნერგა, რომელიც ახალციხეში მცხოვრებ ებრაელთემს 40 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა. ნახევარი საუკუნის წინ გადაღებულ მამისა და მისი თანამოაზრეების ფოტოებს ახლა ტურისტებისთვის სინაგოგაში ინახავს. იმის ნახელავია, რასაც აქ ყველაფერს ხედავთ, ხო, ეს ყველაფერი. და მე ვალდებულად ვთვლი ჩემ თავს, რომ იმისი ამოგვეწარი საქმე გავაგრძელო. ის ჩემზე მეცაკეთებდა. ბევრად მეცაკეთებდა ჩემზე, ვიდრე მე ვაკეთებდა. სიმარტოვეს ვგრძნობ, რომ არ არიან ებრაელები. მარტო როცა ვარ, ნუ არც ნაცისავი არ აკავს, არც ახლობელი, ვისთანაც შეგიძლია იხვიძებ. კი ყავს ახლა მთელი ქალაქი მისნობს ქართველის მაკაცები და ყველასთან ახლოს ვარ. მაგრამ სულიერად ის არის, რომ მარტო ხარ, ნუ შენი ერი რო არ არის. Thank you.